Bardo of dying, სიკვდილის ბარდო, Bardo of luminosity. სიცხადის ბარდო. These two, for the ეს sake of ეს ორი study and contemplation იმისათვის რომ ვისწავლოთ in the სწავლისთვის და you know, taught in the form of different category, but ეს სწავლის დროს these two Bardo, ისწავლება სხვადასხვა also a little bit კატეგორიებად. with the last Bardo, the Bardo, ეს ორი და ბოლო they're ბარდო very intertwined. So this ხელახლა just დაბადების like the ბარდო first three ერთმანეთთან Bardo, ასე თქვა გადახლართულია. ისევე როგორც პირველი სამი ბარდო არის ერთმანეთთან this დაკავშირებული. and the აი ეს Bardo, ყოფითი ცნობიერი ბარდო, სამადის და სიზმრის ბარდო. what do you call it, dream. სიზმრის These ბარდო. three, ანუ ეს სამიც the samadhi რა თქმა უნდა ამ სამიდან სამადის ბარდო exclusively for those who ოდნავ განსხვავებულია, იმიტომ რომ ის მხოლოდ მათთვის არის, choose to, ვინც ირჩევს რომ განიცადოს შევიდეს ამ but ბარდოში. generally that's what many მაგრამ scholars would say. that ძირითადად there ასე are ახარისხებენ ამ masters სამს. in the past თუმცა who actually say, წარსულში იყვნენ ოსტატები, whether you რომლებიც call it or ამბობდნენ, not, რომ დაუძახებთ many ამას ordinary beings, სამადის თუ არა, not ბევრი necessarily ჩვეულებრივი yogis, they also stay in the ცნობითი samadhi. არსება, They may not recognize. არა მხოლოდ იოგები So it's a sort of a, it will not არიან, function as a samadhi. შედიან, განიცდიან but it's სამადის kind of a ბარდოს. samadhi. There is an argument. მიუხედავად but let's not go იმისა, through this, all this intellectual ისინი ამას აცნობიერებენ თუ არა. analysis. მაგრამ არ გვინდა ნუ ჩავუღვარდებით ამ დეტალებს, ეს უკვე ძალიან ინტელექტუალურ ანალიზს მსგავსება. I mean, it could also help though. It could help. თუმცა შეიძლება There are masters who say that დაგეხმაროთ ამის ცოდნა. იყვნენ ოსტატები, რომლებიც ამბობდნენ, რომ there are ხანდახან არის მომენტები, even to people who are not at all რომელიც initiated or taught or no ემართებათ, რომელსაც განიცდიან ჩვეულებრივი ადამიანები, ადამიანებსაც, რომელსაც არ მიუღიათ არანაირი სწავლება. I don't know, აი, ძალიან ძალიან ჩვეულებრივი, atheists, I don't I've know, got- whatever you want to call it. ათეისტი. Even for them, რადგან ის დაუძახოთ ან ადამიანებს, may რომლებსაც drink a არ cup of მიუღიათ coffee, let's სწავლება, მათაც შეუძლიათ And კონდეთ just ამის before განცდა სამადის the ბარდოსი. aroma of the coffee, აი, მომენტი they სანამ notice ყავას after they მოსავენ. drink, მომენტი სანამ ისინი there შეიგრძნობენ is ყავის this სუნს. gap of no thought or იმიტომ whatever. რომ არის sort of მომენტი completely უფიქრის like, გარეშე. You are not dead, არც მკვდარი ხარ, but you are not also sort of მაგრამ distracted in the არც sense because გაფანტული the moment და the smell of the ჩართული coffee ხარ comes, then that's the distraction. ფიქრებში, იმიტომ რომ როგორც კი შენ the- შეიგრძნობს That's სურნელს, the ყავის entering სურნელს, to the აი next მაშინ part, though. But there's არის გადართვა, გადაერთვები ამ სურნელს აღიქვამ. და მაქედან სამადის ბარდოდან I don't want to call it ყოფით subconscious ბარდოში ხდება and ადამიანი. all that kind of thing that Mr. არ მინდა Freud and გამოვიყენო all that არაცნობიერი, people ქვეცნობიერი simply ესეთი speak, but something ტერმინები, different, I think. რომელსაც ბატონი ფროიდი იყენებდა. იმიტომ რომ ეს უფრო ეს And შეუსაბამოა. many yogis said that everybody has ბევრი იოგს It's just that უთქვამს, they don't know. რომ სამადის It's like a ბარდო diamond ბევრ necklace. არსებას, You may be wearing it for ბევრი არსება განიცდის, generations, თუმცა მათ and ეს you don't არ know იციან, it's a ისინი ამას ვერ diamond ცნობენ. necklace. ისინი ამას It's not going to ადარებენ, აი function as a diamond ბრილიანტის ყელსაბამი You are რომ not going to გქონდეს. sort of treasure მაგრამ it, არ you are not იცოდე, going რომ to ეს ბრილიანტის არის, clutch რომ ეს on it, ძვირფასია. it's just a შესაბამისად ძალიან ისე უდიერად მოექცევი მას. garland. But I think we are being very fine-tuned, we are being very fussy now. გამეხოთ ჩვენ უკვე Anyway, ზედმეტ დეტალებს thinking about ვუღრმავდებით. this, especially there are a lot of people who are ეცეთ ფიქრობდი listening to this Bardo. ამ სწავლებაზე განსაკუთრების მათთვის, ვინც ამ სწავლებას პირველად მოისმენს. არა აქ, ეხა აქ ვინც ხართ, მაგრამ აი ინტერნეტით. So Bardo is a very, very big subject. ბარდო ძალიან ვრცელი that თემაა. არ არის ეს So I've been მარტივი. thinking
და ვფიქრობდი, როგორ შეიძლება გამოვხატო ეს რა მაგალითი მოვიგონო, რომ ეს მარტივი იყოს გასაგები. This may work, so let's try. და აი ასეთი რა მოვიფიქრებ, ცდი, შეიძლება გამოვიდეს ეს ანალოგია. Being drunk. წარმოიდგინეთ მდგომარეობა, როდესაც თვრალი ხარ. აი ეს სიმთვრალე, მაგალითად ალკოჰოლით. ანუ ალკოჰოლს სვავ და თვრები. You get drunk, right? Okay, here are a lot of things that you need to observe. ბევრ რამეს უნდა დაუკვირდეთ ამ მაგალითში. By nature, ბუნებით your nature is not drunk. შენი თანდაყოლილი ბუნება არ არის მთვრალი. როდესაც დაიბადე, ხელში ვისკის ბოთლი არ გეჭირა. By nature you're not drunk. უბრალოდ, ანუ შენ დაბადებით, ბუნებით, შენი ბუნებით შენ მთვრალი არ ხარ. ანუ აი ეს ალკოჰოლი, სიმთვრალე, აი ეს მდგომარეობები არის წარმავალი და დროებით. ხოლო აი ეს მდგომარეობა, როცა მთვრალი არ ხარ, აი ეს თანდაყოლილი მდგომარეობა არის ესეც მაჰაიანაში ეძახიან ბუდას ბუნებას. ჩვენ ვიყენებთ ასევე სიტყვებს, როგორიც არის მაგალითად აბსოლუტური სიცხადე, სინათლე, ბრწყინვალება, აი ამ მდგომარეობის აღსაწერად. მოდი ცოტა ტანტრადანაც მოვიდაოთ მაგალითები. რეალურად არ აქვს მნიშვნელობა ვისკის დალევამდე თუ ვისკის დალევის დროს თუ შემდეგ შენ როგორც არაფერი არ იცვლება. შენ ხარ. აი ეგ ასპექტი, აი მაგ ასპექტის სწავლა არის ტანტრას სწავლა, არის ტანტრა. ანუ თავი რომ დავანებოთ აი ამ ვისკის, რომელიც დაგათრობს, აი იმ მდგომარეობის, რომელიც შენ ხარ დაბადებიდან დალევამდე, დალევის დროს, დალევის შემდეგ, აი მაგას სწავლობს ტანტრა. მაგრამ როგორც კი ჩვენ გვაქვს აი ეს თრობა, მერე მოდის ყველაფერი ანონიმური ალკოჰოლისტების ორგანიზაცია, რეაბილიტაციური ცენტრები და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ანუ მოყვება, რასაც ვეძახით, უგუნურება. მაგრამ მოდი ამ ეტაპზე Okay. კარგით. I hope I'm not going to confuse you. იმედი მაქვს, რომ უფრო პირიქით უფრო არ დაგაბნევთ აი ამ მაგალითით ვისკისა. Concept called awaken. აი ეს ცნება გამოღვიძებული. There's something called awaken Buddha, you know Buddha. გამოღვიძებული ბუდა. აი ეს ტერმინი. And actually in Buddhism we use the word parinirvana. ბუდიზმში ჩვენ გვაქვს ტერმინი parinirvana. Even going beyond awaken. გასული გაღმას, გამოღვიძებას მიღმა გასული. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია გამოღვიძებას მიღმა გასული. იმიტომ რომ თუ შენ მხოლოდ დაკმაყოფილდები უბრალოდ გამოღვიძებით, ეგ პრობლემაა. It's a bit of a problem because ეს პრობლემაა, იმიტომ რომ so it's a bit like this. მოდი ესე ვიტყვი. This is აი ეს არის ჩვეულებრივი სიმთვრალის მდგომარეობა. არ თქმა უნდა, ჩვენ ჯონი ვოკერი
ვისკი არ დაგვილევია, მაგრამ სხვა რაღაცები, თვართმთვარე, ოჯახი, სამსახური, გადასახადები, ბანკში გადასახადები, განათლება, პენსიის დაგეგმვა, მთელი რიგი აი ეს, რითიც ვართ მთვრალი, რის გამოც ვართ სიმთვრალის მდგომარეობაში. ამის გარდა ჩვენ ასევე გვაქვს სიზმრის დრო, ხო? So in the morning like few hours აი დილას, აი მაგალითად რამდენიმე საათის წინ, როდესაც გაიღვიძე, but the problem is რა იყო გაღვიძება? and you enter to this ანუ შენ გაიღვიძე სიზმრის ბარდოდან და გაიღვიძე აი ამ ბარდოში. not the აი first ეს არის პარინირვანა. very important. ეს არ არის. Not only that, even the samadhi bardo ეს არ არის გასხივოსნების გაღმა გასვლა. ასაც გულისხმობთ გადე პარაგატეში. სამადიშიც კი, აი მაგალითად როდესაც სამადიში ხარ. I mean it's kind of ironic to say it this way, but you also awake from the samadhi. ირონიულია ამას ვამბობთ, მაგრამ სამადიდანაც ხდება გამოხვიძება. არის ტერმინი ნამჟალედან. It's even you can notice this in some of the sutras, you know, like a hot sutra, for instance. მაგალითად შენიშნავთ გულის სუტრაში. ოდესღაც Buddha was in the all Buddha you know, samadhi. იყო სამადიში. ავალოკიტეშვარასა და შარიპუტრას ჰქონდა საუბარი, საუბრეს მათ. ავალოკიტეშვარამ წარმოთქვა გულის სუტრას სიტყვები, შემდეგ ბუდა აღსდგა, ამოვიდა სამადის მდგომარეობიდან და უთხრა მათ, კარგი საუბარი გქონდათო. You know, in the samadhi, our samadhi that we აი do, ჩვენი სამადი რომელშიც ჩვენ შევდივართ, ჩვენ იქიდან გამოვდივართ. და როდესაც ჩვენ სამადიდან გამოვდივართ, აი ამ ჩვეულებრივი ყოფის ბარდოში გამოვდივართ. შესაბამისად, ეს სამადიც სამადის ბარდოც, ასე ვთქვათ, არის ძალიან გაწყალებული ვისკი. აი გეტყვით ასე, ჩვეულებრივი შამატა არის ვისკი, რომელშიც ერთ ნატეხ ყინულს ჩააგდებ. ვიპასანაში უფრო მეტ წყალს ასხავ აი ამ ვისკიში. და ბოლოს სამადიში არის მხოლოდ ერთი წვეთი ალკოჰოლი, ერთი წვეთი ვისკი. ანუ ის თითქმის განელებულია. ანუ ეს სიმთვრალე განელებულია. როდესაც გახდები ტათაგატა, ანუ სრულად გასული, მაშინ აღარ არის სამადი. რეალურად აღარ არის სამადი. იდეა მედიტაციური მდგომარეობის და არამედიტაციური მდგომარეობის არის ჩვენთვის. მაგრამ ნამდვილად გასხივოსნებული, რეალიზებული იოგებისათვის ეს განსხვავება აღარ არის. მათ აღარ აქვთ ეს ბარდო. I think I didn't really talk enough, but ფიქრობ საკმარისი არ ვისაუბრე აი საოცარ სამადის საოცარ ასპექტზე. შეიძლება ვერ მოვასწრო ამაზე საუბარი. დასანანია, იმიტომ რომ იმდენად ვრცელი და საოცარია სამადის ბარდოზე საუბარი. აი ეს სამყარო ხო უკვე რამდენად საოცარია. ეს არის. მაგრამ შემდეგ გვაქვს სიზმრის ბარდო, სიზმრის სამყარო, რომელიც ასევე საოცარია. შეიძლება კლდიდან გადმოვარდე და არაფერი დაგემართოს. აქ ხარ, მერე უცებ გაჩნდები მუმბაიში. Without spending one penny. ერთი გროშის დახარჯვის გარეშე გააკეთებ საოცარ რაღაცები შეგიძლია გააკეთო სიზმრის ბარდოში. სამადიში, მოკლედ ვიტყვი, სამადიში უფრო საოცარია, იმიტომ რომ შესაძ სამადიში ხარ შენ.
შენ არ ხარ არიხრები corrupted, bought, არ ხარ შებღალული pressured არ ხარ შეწუხებული by past thought. არც წარსულით არც მომავლით არც წარსული არც ფიქრით წარსულზე არც მომავლის ფიქრზე More independent than this. ამაზე უფრო დიდი თავისუფლება არ არსებობს ამაზე უფრო მეტი სიშიშვლე არ არსებობს Original than this. ამაზე უფრო მეტი ორიგინალურობა არ არსებობს This is this. I mean, just one glimpse. I mean, აი ეს სუპატარა you need to do some დეტალი otherwise მაინც you will not understand. იმიტომ რომ ჩემი სიტყვით ვერ გაიგებთ თქვენ უნდა I'm talking გააკეთოთ about the სამადი უნდა შეხვიდეთ სამადიში რომ გაიგოთ ეს რა არის You're very good, but ეს უბრალოდ ვსაუბრო დარწმუნებულად and აქ თქვენგან რამდენიმე ძალიან კარგად შეუძლია ეს მე უბრალოდ ჩემ თავზე ვსაუბრობ აქ I've never eaten a salt. You also ეს იცი რას haven't eaten a გავს salt and we are მე talking არასოდეს მიჭამია მარილი არც თქვენ გიჭამიათ მარილიანი და განვიხილავთ ჩვენ როგორი გემოა მლაშე But you know, you can actually experience it now even. Just for a moment. აი ახლაც კი შესაძლებელია სამადიში There is შეხვიდე that. Okay. The question is, but you know, this მაგრამ- thing doesn't last long. კითხვა იმაშია რომ აი ეს არ გრძელდება დიდხანს For the time being, I will say, well, why don't you make it long? Why don't you make it long? By training yourself. თავიდან But that's just a very, გირჩევდით რომ რატომ არ გინდა რომ გააგრძელო ეს სამადი the real ივარჯიშე good რომ answer, გააგრძელო და ეს what you need არ არის რეალურად კარგი is პასუხი that one moment. იმიტომ რომ It is ნამდვილი in this პასუხი არის რომ აი სამადის თუნდაც ერთი წამი Jesus Christ came. არის წამი რომელიც მოიცავს ყველაფერს ქრისტე We drank დაიბადა coffee. შენდალი ეყავა Gabirji listened to Bob Dylan. გაბრიჯი უსვენდა ბობ I დილანს don't know. Prashant shouted. პრაშანმა დაიყვირა Praveen thought about Pan. ბრავინი პლანის მოწევას All ვფიქრობ of that. Within this, აი ეს ყველაფერი within აი this ამ very moment, Buddha მომენტში came. Thousands of Buddha. ბუდა მოვიდა They went. ათასობით ბუდა მოვიდა და World წავიდა War, სოფლიო ომი იყო ყველაფერი India again independence. ინდოეთმა დამოუკიდებლობა მოიპოვა Within this very moment. აი ამ So მომენტში don't think this is. ასე რომ ნუ იფიქრებთ რომ If you consider this is a moment. ნუ ჩათვლით რომ ბარდო რომ სამადის ბარდო მხოლოდ წამიერია გახსოვდეთ ეს წამი რა არის I told you. გახსოვთ მე რა გითხარით აი ამ სწავლებების დაწყების დროს როდესაც განსხვავებას ვაკეთებდი შეფარდებით და აბსოლუტურ ჭეშმარიტებას შორის ძალიან გთხოვ დააფასეთ შეფარდებითი ჭეშმარიტება თუ ადამიანები რომლებიც ხართ მეცნიერები თქვენ ალბათ აფასებთ აინშტაინს რომელმაც თქვა რომ დრო შეფარდებითია Within the time base, I'm saying one moment. მე მაინც ვიყენებ დროს როგორც ცნებას ანუ აი ამ წამს ამ მომენტში აი ამის თქმაც კი უკვე ამის თქმაც კი პრობლემურია ის აკნინებს იმ მომენტს რომლის აღწერასაც მე ვცდილობ იმიტომ რომ ის ძალიან ვრცელი ღრმა და ჩვენი რაციონალური გონების ცნებებით ის არ აღიწერება. მოდი დავუბრუნდეთ ამ ჯონი უოკერის ვისკის მაგალითს. ანუ რა ხდება? დალევ. რამდენ ხანს გრძელდება თრობა? ვინ იცის? 2 საათი, 3 საათი? თქვათ 3 საათი გაჩნია რამდენი დალიეთ ამ 3 საათის შემდეგ. The state of drunk is sort of dwindling. სიმთვრალის მდგომარეობა ნელ-ნელა გადის. So that's what's happening when we are dying. აი ეგ არის რაც ხდება სიკვდილის დროს. Our elements, ჩვენი ელემენტები, our references, our ჩვენი მთელი ეს the effect of that is coming down. Okay? ანუ აი სიმთვრალის ეფექტი გადის. More importantly, უფრო მნიშვნელოვანია რომ begin to die. Remember, I'm talking about the როდესაც დაიწყებ სიკვდილის ეს კუდომა, შენი კუდომის პროცესი დაიწყება.
კვდომის ბარდო you are confirmed to die till you reach ბარდოს კვდომის ბარდოდან, ანუ მომენტი, როდესაც შენ გამოგაცხადებ მკვდრად luminosity და სიცხადის ბარდომდე, also has აი ამასაც lot of აქვს this is the most what do you call it profound and astute ეს level არის of disintegration of Johnny ყველაზე უფრო ეს არის პერიოდი, როდესაც აი ეს სიმთვრალე, აი ეს ვისკით სიმთვრალე ყველაზე მეტად ქრება. so disintegration of the როდესაც Johnny აი ამ სიმთვრალის ეფექტი ყველაზე ძლიერად წასულია, ყველაზე ნაკლებია. მაგრამ თუ alcohol what happens შენ ალკოჰოლიკი ხარ, რა ხდება? არ შეგიძლია ეს მდგომარეობა ალკოჰოლის გარეშე. საშიშია. it's too scary ძალიან საშიშია. იყურები აქეთ-იქით. totally not a small sort of ounce of Johnny Walker აი თუნდაც აი სულ ცოტა ერთი წვეთი ალკოჰოლიც რომ არ გაქვს, არ შეგიძლია, აუტანელია. this is what და ეს არის როდესაც ვამბობდი რომ გული მისდით ვეღარ უძლებენ და გული მისდით ამ სიცხადეში ყოფნასო is termed right now as I hope my analogy hasn't იმედი მაქვს ამ ანალოგიამ ამ მაგალითმა პირიქით უფრო არ დაგაბნიათ I think and actually now I'm going to actually talk და ახლა ვისაუბრებ ბოლო ბარდოზე. Bardo becoming is basically ხელახლა დაბადების ბარდოზე. You are holding on to a bottle of Johnny Walker. ხელში გიჭირავს შენი ვისკი. You are coming out from your mother with a bottle of Johnny Walker. ანუ აქ მე ვამბობ რომ შენ იბადები უკვე ბოთლით ხელში. That's what I'm saying. მაგას ვამბობ. This is just a very broad analogy, okay? So, Bardo of dying, disintegration of all სიკვდილის ბარდო, ელემენტები დაიშალა. For as a method, okay. How do we use it? როგორ გამოვიყენოთ ეს პერიოდი? ეს ყველაფერი მხოლოდ თეორია არ არის. თეორიასავით არ უნდა ისმენდეთ. For the Buddhist part, we always ბუდისტურ სწავლებაში ყოველთვის მნიშვნელოვანია გზა. როგორ უნდა მიუდგეთ, რა უნდა გავიაროთ. რა პრაქტიკა ახლა ამ პერიოდისათვის? გააჩნია, რამდენად მომზადებული ხარ შენ, რამდენად მოემზადე სიცოცხლის ყოფის ბარდოში, სიზმრის ბარდოში, სამადის ბარდოში. მაგრამ მაინც In fact, for the yogi, სხვათა შორის იოგისათვის, როგორც გითხარით, ეს ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ბარდოა. სიკვდილის ბარდო. იმიტომ რომ არა მხოლოდ მოდი ასე ვიტყვი. აი, როდესაც მედიტირებ, რას აკეთებ? ვცდილობ, რომ არ ფოკუსირდე ყურადღება არ გადაიტანო, არ გაგეფანტოს. როგორ აკეთებ ამას? სადმე მიდიხარ, კარს კეტავ, სადღაც წყნარ ადგილას ჩდები. ანუ რა შვები, მას შენ ვცდილობ ყველაფერი, აი ეს გართობები, ყურადღების გადატანა თვალიდან მოიშერო. ზოგიერთი ადამიანის მედიტაციის დროს თვალებსაც კი ხუჭავს. ტატრიკები ამაზე იტყოდნენ, რომ მედიტაციის დროს თვალის დახუჭვას მათთვის წარმოუდგენელია. ეს იმას ნიშნავს, რომ ყურებიც დაიხშო, მე მთელ სხეულს რას უზავ. ანუ მათთვის ეს მედიტაცია არის ასე ვთქვათ გაქცევა, escapism. მე ახლა კი არ ვაკრიტიკებ ამ დამწყებებისათვის, ეს შეიძლება კი არა ძალიან მნიშვნელოვანია. და გააკეთეთ. აზრი გამიწყდა. აზრი გამიწყდა. რას ვამბობდი? Blocking up the distractions. Yes, that's right, yogis. So, მახსენდა. during the fourth bardo,
მეოთხე ბარდოს დროს, სიკვდილის ბარდოს დროს you don't have to spend any money on არ გჭირდება from the distractions. არა ფულის დახარჯვა იმაში, რომ წახვიდე რითრიტში. იმიტომ რომ ეს თავისთავად ხდები. შენი თვალები აღარ მუშაობს, ცხვირი აღარ მუშაობს, ენა ვეღარაფერს გსურს, ანუ შესაბამისად ყველა ეს რაზეც ყურადღება გადაგქონდა და რაშიც ერთვებოდი, რითიც ერთობოდი, თავისი შორდება და შენი გონება შიშველი რჩება და ეგ არ არის, რასაც მთელი ცხოვრება ცდილობდი რომ იგეღწია. ეს მართლა ცხოვრებაში ერთხელ დგება ეს შანსი. და აი, მაგას ხდები პირისპირ სიკვდილის დროს. ანუ იოგისათვის ეს ყველაზე სანუკვარი დროა. ბევრი პრაქტიკა არის, ხო? მანტრები, ვიზუალიზაციები, რაღაც შეიძლება მოგვამზადოს ამ პერიოდისათვის, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ეფექტური არის, რომ ვინმე მგითხრას, ან უფრო მეტიც საკუთარ თავს გაუმეოროთ და თქვათ, ეს ჩემი პროექციაა, ეს ჩემი პროექციაა. როდესაც სიცხადის ბარდოში ხარ, როდესაც კვდები, მაშინ გაუმეორო საკუთარ თავს. ეს ჩემი წარმოდგენაა, წარმოსახვაა, ჩემი ანარეკლია. ჩემი პროექცია. ეს შეგიძლიათ ახლავე დაიწყოთ და გაუმეოროთ საკუთარ თავს. მაგრამ როგორც კი გეცემათ სუნი, ბისკის, თქვენ გაგიჩნდებათ სურვილი რომ ისკენ წახვიდეთ. იმიტომ რომ ეს გამოყოლილი, ასე ვთქვათ, კარმული კვალი წინა დათრობების იმდენად ძლიერია, რომ შეიძლება მისკენ წახვიდეთ, მისკენ გაიწევით. You touch the luminosity. Luminosity is the best term we can come up with, but it's not light, it's not მომენტში, როდესაც შენ იცნობ I am წინვალებას, სიცხადეს. სხვა სიტყვა არ ვიცი როგორ ვთარგმნო, ეს არის სიცხადე. ამას ვიყენებთ. მაგრამ ეს სინათლე არ არის, ხომ გითხარით. გახსოვდეთ, რომ ეს სიცხადე, რომელიც სიკვდილის ბარდის შემდეგ დგება, ის ყოველთვის არის. მაგისგან თავს ვერ დააღწევ, ვერ გამოეყოფ იმას, აი თითი შეიძლება მოიჭრა და გადაიგდო, მაგრამ აი მაგ სიცხადიდან აი ამ სიცხადიდან, ამ აბსოლუტური სიცხადიდან თავს ვერ გამოყოფ. მას ვერ დააპაუზებ. ვერ იტყვი, რომ აი შეგიძლია დამტოვო, ვიქნები ჩემთან. ვერ ეტყვი ამას. Now the bardo of luminosity, well, that's all I can say. ეს არის რისი თქმა შემეძლო სიცხადის ბარდოსა. თუ პრაქტიკოსი ხართ, თუ ძალიან გამოცდილი პრაქტიკოსი ხართ, მაშინ იცნობთ, შეიცნობთ მას. როგორც დიდი ნიგმაპას ოსტატები ამბობენ, ეს არის როგორც ისინი ამბობენ, ესე დედა და შვილი სინათლე ერთმანეთს ხვდება. აი ეს ნიშნავს მაგალითად რომ დააშორო 500 ძროხა თავის ბოჩოლას და განეცალკეო, მერე შემდეგ გაუშვა ისინი ბოჩოლები პირდაპირ მივლენ საკუთარ დედებთან. No doubt. არანაირი ეჭვი არ ექნა ეჭვის გარეშე. პირდაპირ მიადგებიან საკუთარ დედას, თითოეული მათგანი მიადგება საკუთარ დედას. ისინი კი არ უყურებენ ხან ერთ ძროხას, ხან მეორეს ფიქრობენ რომელია დედა ჩემი, არა, პირდაპირ მიდიან. აი ასე არის გამოცდილი იოგიც. თუ იოგი გამოცდილია, აი ამ სიცხადის ცნობაში, როდესაც ეს დრო დადგება მეოთხე ბარდო, სიცხადის ბარდო სიკვდილის შემდეგ,
როგორც ბოჩოლები, ისინი მიდიან პირდაპირ დედისკენ. ამიტომ ამბობდნენ ოსტატები, როდესაც სანამ ჩვენ ცოცხლები ვართ, ჩვენ უნდა ვივარჯიშოთ, უნდა ვიპრაქტიკოსოთ. ძველი დროის ოსტატებს საოცარი მაგალითები მოჰყავდათ, მაგალითი, რომ უნდა ივარჯიშო ისე, როგორც მერცხალი აშენებს ბუდეს. აი ვთქვათ, მერცხალის თუ აქვს 2 კვირა რომ ააშენოს ბუდე, პირველ 7 დღეს ის ყოფს იმაზე, რომ აარჩიოს სად. არჩევენ ადგილს, შემდეგ მოიტანენ ერთ პატარა ტოტს, დადებენ, უყურებენ, რა მოხდება იმ ადგილას. ვინმე მტერი ხომ არ არის იმ ადგილას. აი ასევე თქვენც უნდა იაროთ სწავლებებზე, მოძებნოთ სწავლებები, ნახოთ მასწავლებლები, დაფიქრდეთ როგორი მასწავლებელია. დაფიქრდეთ, საინტერესოა ეს ბუდიზმი, ვაჯრაიანა, ბუდადარმა. მართალია ეს სწავლება? მოძებნეთ ინფორმაცია, იქნება ეს Facebook-ზე, Wikipedia-ზე. მაგრამ წაიკითხეთ აი მასწავლებლების სწავლებების შესახებ. ასევე მოусმინეთ მათ, ვინც ამ გზის, ამ სწავლების, ან ამ კონკრეტული მასწავლებლის წინააღმდეგ არიან. რადგან შეიძლება საინტერესო ინფორმაცია მიიღოთ. მაგრამ თავარია, რომ თქვენ თვითონ გაანალიზოთ და არჩიოთ სწავლება. და როდესაც აარჩევთ, იწყება მეორე ნახევარი, ანუ ის მეორე 7 დღე მერცხლისათვის. აი, როდესაც აარჩევს ის ადგილს, ვის შემდეგ ეს გადაეშვება ბუდის შენებაში, არ ისვენებს წამითაც და არც ეჭვი აქვს, რომ იმ ადგილას უნდა იყოს ბუდე. და მოყვება ყველაფერი, აშენებს, კვერცხებს, დებს, ჩეკავს და ზრდის ბარტყებს და ასე შემდეგ. აი ასე. ჩვენც უნდა ავარჩიოთ სწავლება და შემდეგ ეჭვის გარეშე მივყვეთ მას. ასე რომ თუ მზად ხარ, დაინახავ, შეიცნობ ამ სიცხადეს და როდესაც შეიცნობ, ვიცი, ბევრ თქვენთაგანს აქვს კითხვა, დავიბადებით, ისევ დავბრუნდებით? კი, თუ გინდა. ეს გავს, აი მაგალითად რომ მიდიოდე ფეხბურთის სათამაშოდ, მაგრამ იცი რომ ეს მხოლოდ თამაშია. თუ გავს ეს ცნობილობა, ეგ შემეცნება რომ ეს მხოლოდ თამაშია. პირიქით შეირგებ კიდეც თამაშს. მაგრამ თუ არ იცი რომ ეს თამაშია, მაშინ იქნები აი ეს დღეში როგორც აი პრემიერ ლიგის матчის დროს. მადრიდის რეალი ბარსას წინააღმდეგ აი ესეთ დინამიკაში აღბოყობ თავს. მაგრამ თუ იცი რომ ეს თამაშია, შეგიძლია დაბრუნდები და ირგებ. როგორც ლოტოსი, ლოტოსის ყვავილი, რომელიც იზრდება ტალახში, ჭაობში, მაგრამ თვითონ ყვავილი არის ლამაზი, არ ბინძურდება, ტალახი არ ეკიდება. და ეს არის სიმბოლო თანადგომის. თუ გინდათ მეტი ისწავლოთ სიცხადის ბარდოზე, შეისწავლეთ მაჰამუდრა მაჰასანდიანი ჯოგჩენი და ბევრი სხვა მადიამიკა. ესენი ძალიან მნიშვნელოვანი არის აი ამ სიცხადის ბარდოსათვის მოსამზადებლად. ნამდვილი სწავლებები. და ახლა წარმოქმნის ბარდო. მომდევნო წარმოქმნის ბარდო. გახსოვთ ჩემი მაგალითი ჯონი ვოკერზე, ამ ვისკიზე. აი 2 დღე უკვე არ დაგილევია, გრძნობ.
physically, mentally, ფიზიკურად გრძნობ, unbearable. ემოციურად, მენტალურად აუტანელი ხდება. Pathankot train strike. You hear that there's been a road blockage in Kangra. ესმის So when თითქოს the სადღაც next supply of the Johnny Walker coming up, გაფიცვარი ჯონი ვოკერები აღარ შემოაქვთ. მთელი შფოთი გაქვს, რომ არსად არის შოვება ეს just ვისკი. cannot bear არ შეგიძლია. without the Johnny Walker. It's just ამ ვისკის გარეშე არ შეგიძლია. გჭირდება რომ დათვრე. it's like so აუტანელია. bear. Okay, so now გასაგებია? you are, და ახლა, but მაგრამ still no Johnny Walker. მაგრამ You know, ჯერ you- რეალურად ეს ვისკი no ჯერ Johnny Walker არ in your გაქვთ. hand, but longing for the ხელში არ Johnny გაქვთ, Walker მაგრამ is გაქვთ rising. სურვილი. So that's what we are სურვილი აღიძრება. Okay, so this is all a generalization. So ეს please ყველაფერი don't, განზოგადებაა. think ძალიან გთხოვთ, ნუ it is იფიქრებთ, only this way. It's a რომ big ეს მხოლოდ ამ generalization, but, this is შეიძლება the only იყოს. way to, მაგრამ if you სხვანაირად არ want to, შეიძლება. არ I don't know, if you შემიძლია want to აგიხსნათ. cut some, if you want to აი, collect some wood, თუ გინდა რომ გქონდეს შეშა, უნდა წახვიდე aim for the ტყეში. generalization and then უნდა you, შეხვიდე, მაგრამ უნდა გამოიტანო ერთი ხე. for each დაჩეხო. individual, you will have to different experience. So მაგრამ what I'm თითოეულ trying to say is ინდივიდს this. შეიძლება ოდნავ განსხვავებული გამოცდილება ჰქონდეს. Okay, Bardo of this, მოდი გადავხედოთ ესე იგი აი ამ and ყოფის perhaps ბარდო, Bardo of Samadhi. სიზმრის ბარდო და Okay, სამადის These ბარდო. three, ეს სამი the impact of these three Am is still very samis. strong. გავლენა Okay, ძლიერია. so now you hit the Bardo of ახლა, luminosity, როდესაც შენ სიცხადის then ბარდოში მოხვდი faint, და შემდეგ momentarily, მე რასაც ვეძახი რომ you rise, you wake გული up, წაგევი და but შემდეგ გამოგეღვიძება, influence of მაგრამ the other three გავლენა Bardo, or აი maybe ამ two Bardo, or at წინა least one სამის Bardo of living, so strong. ბევრისათვის ორის და ზოგიერთი So, მხოლოდ ერთის, ანუ this- ყოფის it's a ბარდოს little complicated. გავლენა ძალიან ძლიერია, მოყვება ეს So, გავლენა. so there's this. Okay, so how should I say? როგორ ვთქვა? You know, now I have to use words like previous life. ახლა მე უნდა გამოვიყენო სიტყვა როგორც არის წინა ცხოვრება. I don't want to use the word like არ მინდა Reincarnation. გამოვიყენო სიტყვა რეინკარნაცია, არა. just keep in your mind the time as an illusion. მაგრამ გახსოვდეთ, რომ დრო ილუზია. მაგრამ მაინც დამჭირდება ამ სიტყვების გამოყენება, როგორც არის წინა So- ცხოვრება. Somebody like აი, ავიღოთ მაგალითი. Praveen. მაგალითად Can I use ბრავინი. ბრავინ, შენ რომ გამოგიყენო example? მაგალითად შეიძლება? so during this აი, ამ living, ყოფის ცხოვრების ამ დროში he's like so. ბრავინი It's like planning. სულ გართულია და ფიქრობს იმაზე, Like, where to get those palm სად იშოვოს leaf. I Need to is- need to open a pawn shop ეს კანაფის and just so ფურცლები. like
უნდა რომ გახსნას მაღაზია. სულ მაგაზე ფიქრობს აქვს შპოთი. Now these health conscious people. რომ რა არის ახლა ეს რატომ არიან ამ სცენარის წინააღმდეგი და ფიქრობს როგორ გაყიდოს, როგორც მცენარე, როგორც სამკურნალო მცენარე, რომ ის ორგანული ბიოლოგიურია. მთელი რიგი ეს იდეები აქვს და ძალიან ძლიერად აქვს აი ამაზე ფიქრი. შემდეგ, როდესაც ის კვდება და სიკვდილის ბარდოში, შეიძლება იქ შეიძლება იქ გაიაროს მთელი აგონია, რომ ნახოს და აი ნახოს უზარმაზარი თის ხელა. თის ხელა პლანის სცენარი. და როდესაც იცხადის ბარდო დაუდგება, ეს ასე ვთქვათ გაითიშება, გული წავა და შემდეგ გამოფხიზდება, გაიღვიძავს პირველი 21 დღის განმავლობაში. It's very complicated now. For the ძალიან first რთული 21 days, პირველი 21 დღის განმავლობაში ის he still has the მას ჯერ impact. კიდევ აქვს აი ეს გავლენა, The bardo before this. So წინა ბარდოდან გამოყოლილი გავლენა. first 21 days. პირველი So 21 he დღის still განმავლობაში has this, სულ fear, hope, აქვს ეს შიშები, and probably, იმედები და უკავშირდება ის რაც ამოძრავებდა წინა ცხოვრებაში აი ეს მაღაზიის გახსნა რომ უნდოდა. სულ it depends with the different აქვს აი ესეთი ეს რა თქმა უნდა სხვადასხვა არსებებისათვის განსხვავებულია. მაგრამ ზოგადად 21 დღის შემდეგ და ეს კარგად უნდა გაიგოთ. After 21 days, 21 დღის შემდეგ there is a karma. არის კარმა, Praveen's ბრავინს 500 lives before. Praveen was an 500 Iranian. 500 And he ცხოვრების has a წინ naan shop. ის იყო ირანელი და ჰქონდა ნანის understand what I mean? მაღაზია. პურსყით No, და this doesn't work because არა, it's ეს still არ a მუშაობს. human, so ეს იმიტომ რომ ის ირანელი გამყიდველიც ადამიანია. მოდი სხვა მაგალითს ვიტყვი. 500 Praveen was a parrot ცოცხლის წინ ის in იყო Amazon. flying იყო everywhere, თუთიყუში beautiful color and all ამაზონის of that. ტყეში, ჯუნგლებში და აფრინავდა. After 21 days, 21 დღის შემდეგ Praveen will look at ბრავინი a small worm შეხედავს პატარა ჭიას. in the backyard of Deer Park. აი დიერ პარკის ეზოში Saliva in the mouth. და პირზე ნერწყვი მოადგება. ბრავინ სხვათა შორის ჭამენ თუთიყუშები Something different. ჭიაყელებს. არა, I ხილს. think that I think maybe socks is better. Socks, After 21 days, მოდი წინდების მაგალითს ვიტყვი. Praveen will still try to put on the 21 socks, but დღის his შემდეგ feet ბრავინი has ისევ changed. შეეცდება He რომ will feel წინდა ამოიცვას, doesn't მაგრამ work, the მისი ფეხი უკვე შეცვლილია. male, უკვე yes, ადამიანის cloth ფეხი აღარ აქვს. is not really working with the socks. იმიტომ რომ So თუთიყუში ვერ ჩაიცვას. it's a little awkward. I'm just giving you this as an example. მე უბრალოდ ახლა this is why მაგალითს the Tibetans გაძლევ. go bananas with this 49 days business. ამიტომ არის რომ გარდაცვალების შემდეგ 59 დღის განმავლობაში მთელი რიგი რიტუალები კეთდება. პირველი 21 დღის დღე ძალიან მნიშვნელოვანია. Praveen, remember we have a plan to do a pawn shop. Now, listen to this. I am going to fulfill your wishes to ახლა მე რას open ვიზამ? this pawn shop. 21 დღის განმავლობაში, როდესაც ბარვინს 21 დღის განმავლობაში მე ვეუბნები ბარვინს. Sannyasins here.
that way მე you will გავხსნი ამ accumulate knowledge, მაღაზიას. so on and so forth. I can do შერო that გინდოდა. because he will still understand what I'm იმიტომ ის talking ჯერ about. კიდევ გამიგებს. After 21 days, when 21 დღის his შემდეგ, Amazonian როდესაც მისი 500 ცხოვრების წინანდელი თუთი after ყუშის 21 days, when his papagayo chemical hits him, თუთი ყუშის talk ასე about თქვა balm doesn't mean anything, nothing. I can't talk to him თუთი about ყუშის ასე balm. თქვა კარმა დაუახლოვდება, ის ვეღარ გაიგებს ჩემნალ ლაპარაკებს, რას This ვეუბნები მე. is generally, ეს არის ზოგადად we are talking about the Bardo becoming. Okay, so now let's go to წარმოქმნის more ბარდოში detail. რა ხდება. მოდი ახლა უფრო დეტალურად გეტყვით. What time is it? რა დრო არის? რომელი საათია? კარგი. Okay. Just give you a list. Okay, so you are Yes, rising now get what from I- that moment of faint or luminosity. წარმოდგები აი ამ ბარდო სიცხადეში გულწასვლის შემდეგ First stage of და პირველი gross ეტაპი subject and object is beginning to emerge. იწყება აი ეს სუბიექტ ობიექტის ურთიერთობის წარმოქმნა. სუბიექტ ობიექტად გაყოფა. This happens, I think, if you have experience with DMT and all of that. ეს ხდება ასევე მაგალითად DMT თუ DMT-ს გამოცდილების დროს Color, ფერები, რაღაცები, ფორმები, because your body is, there's no interference of your body. იმ მდგომარეობაში შენი სხეული და შენი სხეული You არ actually გიშლის don't ხელს, have a body, არ as in გაქვს this, but სხეული, you have a მაგრამ გაქვს force of thinking you have a body, მაგრამ so you have that გგონია, illusory body. რომ გაქვს Imagined სხეული, ანუ body. შესაბამისად გაქვს წარმოსახვითი You're სხეული. still not accepting. თქვენ არ იღებთ, რომ მკვდარი ხართ. You know, you are still going through that period. ჯერ კიდევ მაგ პერიოდში ხარ, You feel that რომ you have, გგონია, რომ სხეული გაქვს. but you see things in a different way. მაგრამ სხვანაირად ხედავ Okay. ყველაფერს. Now I have to, unfortunately, this is important. So for new people, this is a little ახლა difficult. მაინც უნდა თქვა ეს There ახლებისთვის is ეს რთული supposedly იქნება. so many. We talked about the 5 confluence of channels. გახსოვთ, როდესაც საუბრობდით Supposedly 5 there is so chakras, many other confluence of არის nadis of the channels. უფრო უამრავი სხვა ენერგოარხების გადაკვეთება. ეს 5 ჩაკრა უბრალოდ გენერალიზებულია, ძირითადები. მაგალითად კარმალინგბას და ბევრი სხვას მიხედვითაც 100 არის special notes or Asi- maybe not confluence, note. 100 ასე There's თქვათ კვანცი, 100 different notes 100 in სხვადასხვა our channel, in our system. კვანცი ჩვენს ენერგოსხეულში, ჩვენს ენერგოსისტემაში, ნადებში. The actual body and the actual vein is already dead, right? You ანუ only have the imagined. ფიზიკური სხეული უკვე მკვდარია. აი, მაგრამ აი ამ წარმოსახვით, Nadi. წარმოსახვით სხეულს ჯერ კიდევ Nadi აქვს and the ეს. prana. If you want to talk about prana and ამიტომ nadi, რომ თუ გინდათ რომ ნადიზე და პრანაზე ისაუბრო, the იყავით ingredient of the nadi and the prana is ფრთხილად. mind. იმიტომ რომ So ნადი this thing, და პრანა greenish, გონების bluish, ნაწილია. აი vein, ეს ვენები, ეს that's just a ეს very უბრალოდ gross ძალიან reflection ესეთი უხეში of the გამოხატულება most refined channel. სათუთის სხეულის. So there's a 100 different notes Ano or a არის confluence. 100
სხვადასხვა გადაკვეცის წერტილი კვანძი ამ ნადების ენერგოარხებში. და ესენი აი ეს გადაკვეთის წერტილები ახდენენ პროექციას და ამ დროს თქვენ ხედავთ მრისხანე მრისხანე და მშვიდობიანი იდამის ღვთაების აქ ფრთხილად იყავით მე რომ ვიყენებ სიტყვას ღვთაებას ზოგიერთი თქვენთაგანი იფიქრებს კი იფიქრებს შივაზე განეშა ტარაზე მანჯუშრიზე კი ესენი სიმბოლურებია მშვენიერი მათ თავისი მიზეზი და ფუნქცია აქვთ და ყოველთვის გამოვიყენებთ როგორც სიმბოლოებს მაგრამ ღვთაება რა არის ღვთაება იდამი აქ ღვთაება არის პირველ რიგში ის სიცხადე მაგრამ გაიგეთ ღვთაება არ არის მეტი არაფერი გარდა აი ამ სიცხადის და სიცარიელის კავშირი ეხლა შეიძლება თქვენთვის ეს რაღაც ეგზოტიკური სიტყვა იყოს ვამბობ ამას ამას ვამბობ რას გულისხმობ რინპოშე ამაში სიცხადის და სიცარიელის კავშირში ნაზავში რაღაცა ეგზოტიკურ რაღაცას არა ეს არ არის ეგზოტიკური union of emptiness and სიცხადის და სიცარიელის კავშირი შერწყმა ნაზავი არის ძალიან მნიშვნელოვანი like this როგორც ეს paper ფურცელი თქვენთვის და ჩემთვის ადამიანებისათვის არის სხვისახოცი ძაღლისათვის ძაღლისთვის ან ობობასთვის სხვა არის მათთვის სხვა არის სიცარიელის და სიცხადის ნაზავი ისინი არ ფიქრობენ ასე for a hungry New Delhi cow, maybe something to eat. Shieri ძროხისათვის შეიძლება ეს საჭმელი იყოს. For every phenomena. ყველა ფენომენი არის წარმო იშლება სხვადასხვანაირად სხვადასხვისათვის. ამიტომ არა ეს ყველა ფენომენი არაფერია სხვა გარდა სიცხადის და სიცარიელის ნაზავი. მაგრამ ამაზე ახლა არ ვისაუბრებ სხვა დროს, იმიტომ რომ ეს ცალკე სხვა და დიდი თემაა. 100 peaceful and wrathful deity. დაუბრუნდეთ 100 მრისხანე და მშვიდობიანი ღვთაების ცეკვას. 58 wrathful deities minus how many now? Yes, 42 peaceful deity. 42 მშვიდობიანი და 18 მრისხანე. მოდი ახლა ცოტა ხანი შევისვენოთ, იმიტომ მთელი ეს და მე გავაგრძელოთ.